უძიმებს მდგომარეობაში, უძიმებს მდგომარეობაში ეს ძეგლი. და რო კითხო, პასპორტიზაციაც კი არ აქვს ძეგლს გაკეთებული. აფეთქებების შედეგად კლიენტი არის დაბზარული, როგორც მოსახლეობა აცხადებს. ამის გარდა არის აქ ამ ტერიტორიაზე არის ანტიკური ხანის საფლავები, რომელიც გათხრების შედეგად არის დაზიანებული. ამის გარდა მოსახლეობას აქვს ის დიდი პრობლემა, რაც არის ეკოლოგიასთან დაკავშირებით, თქვენ ხედავთ, რომ მთლიანად არის მოგლეჯილი ეს მთა და ტერში და ნაგავში და მთავარი რაც არის, აქ არის კვირაცხოველი გადახსნა კომპანიამ RMG-მა და არ აღმოჩნდა ოქრო და დატოვეს ისე. აი ესეც ხო არის გასათვალისწინებელი. არა, რა მდგომარეობაში ჩაუყარა ხალხა, მიჩედე, გახედე, ვაზი და რამე დაყარა, გლეხმა რომ ვაზ მიატოვოს, რაღა უნდა ითქობა? რიგით ნაიარსებოს გლეხმა. ხერდე ეს არის, რა არის მდგომარეობა? უყურე, სულ ძირახკრია ქედი ვაზი. ათეულობით გექტარი, ათეულობით გექტარი სახნავი და გვათმობინეს ამათმა. ათეულობით გექტარი საძოვრები და გვათმობინეს. ცოცხალ ტყეებს ამათ, რომელ წითელ წიგშია აკაკიჟის ხე შეტანილი წითელ წიგში და მთლიანად მარხავენ, არც აკაკს უფრთხილდებიან, არც მუხიჯისა და არც იპნიჯისა და გლეხმა რომ ერთი წალი მოშჭრას, გირაოსაც არ იღებენ, რომ გირაოთი გამოვიდეს, აკაკი რომ მოშა და წაიღო და დაცვას, გირაოსაც არ აკიდებენ ციხეზე უშვები, რომ წითელ წიგში შეტანილი წიგსაო შენაოს ყოობო და წავიდეთ, მო არის საშუალება, რომ რა დღეშია განახოთ, რომ ასტონიანი ქვებით დაგლეჯილია საუკუნოვანი მუხები და ისინი. სო აი ვიხოცებით, ნახატო ვიხოცებით, ცალკე მტვერი ხოცავს, ცალკე ცალკე ზიანი ერთ იმაში უწერია მიხეილ კვარაცხელიას, მაგათი ეკოლოგია არის რა, რომ ტყეო შევამოწმეთ და გადამფრენი ფრინველი და ცხოველიო არ არსებობს ამ ტყეში, ჩვენო საფრთხეს არ წარმოუქმნითო ფრინველს და ტყესაო, მაგრამ აქაც არ გადმოიხედა ამ ხელა მოსახლეობას, რა ხელა საფრთხეს უქმნია, რომ აი მორწელწადში 1-20% ხელიდან გაგვეცალა საყვარელი ხალხი და მიწის ქვეშა. მეტი მარაი მორწაში სიკვდილიანობა დაჩქარდა, ძალიან არის საშუალება რომ ამოვიღოთ სტატისტიკა, ამოვიღოთ სიკვდილიანობისა დიდმანისიდან დატოვა რაც მოხდა. ჩვენ გარ ახდება დიდმანისიდან პაციენტი მიდის თავის ფეხი ძმო თბილისში, რითა თუ არსებობთ თბილისში მიდის პაციენტი რო გაესინჯოს, იქიდან მიცვალებული მოგვიწვიდეს, რიგით რა დაამუშავოს გლეხმა. აი ახლა სადაც ავდგავართ, აი ეგ 100 მეტრაში სარწყავი წყალი გამოკვდა, მთლიანად მოგვიშალეს სარწყავი წყლის ნაგებობა, ახლა უს საერთოდ ვერ გამოვა წყალი ვეღარ გამოვიყვანთ აიქ. და რო გამოვიყვანთ ის აი ეს მიწა ისია დაზიანებული და დაზარალებული მძიმე მატერიალებითა, რომ ჩვენთვის არის ძალიან საშიში აიქედან მოყვანილი პროდუქტის ჭამა უკვე. პროდუქტი ვერ გაგვიტანია ბაზარში, დაბლოკილია ჩვენი პროდუქტი, რომ არავის არ უნდა რომ იყიდოს. აი ტონობით კარტოფილი უყრია ხალხს სახში და ვერ ყიდია. რითი წყოროთ და გაყვა ერთმანეთი გაყვა, რომ შივრები არ დავიხოცე და რა ვიცი. ზოგს თავრობა ეხმარება და ზოგიც უბედურად ბათხოვარივი და წაწადარებით. ესენი მოვიდნენ, ეს საძოვარი ხო წაიღეს, ამდენი გექტარი საძოვარი წაიღეს, აქეთ ვეღარ მოდიან ჩვენი სოფლის ნახირი. ეს საძოვარი წაიღეს, ტყე მოგვისფეს, შეშა ვერ გაგვიტანია აქედან. აგერ აი ეს მინდორი სულ იბარებოდა, ხალხი ხნავდა მოსავალი მოხდა. ხო, აგერ გზის ჩვენი мама papa ვიდრე ეს მინდორი დარიგდებოდა, მინდურებს დაარიგებდნენ. ჩვენი мама papa აქედან არჩენდა ოჯახებს. ეხლა აქ ისეთი მდგომარეობა, აქ ეხლა მუშაობა შეწყვეტეს. რო თქვენი რო უნდა მოსულიყავით, ზაფხულში რომ მოყვიდეთ, იმდენ მანქანები და ისეთი მტვერი მიდის. ალბათ გამლიათ შეიძლება ჩქარა გავახცივა. ჩვენ ახახურ. ჩვენი პროდუქტი იწამლება, ჩვენი შვილები იწამლებია. რა იქნება ჩვენი საშუალება? ანუ ეს მიწები იურიდიულად გეკოდეთ, მაგრამ ვერ სარგებლო? ვერ სარგებლო, აქეთ თუ გამყვანდა დაყარა ხალხი. აქ ისეთი მტვერი მოდის, რომ ეს მანქანები დადიან და ამ მტვერამე საშინელება აქა და იმ პროდუქტზე რე ისტორი ამ სისქეზე დაედება. მე ეს პროდუქტი იჭმევა, არ იჭმევა. არც მოდი. აი ნეტა ერთი ჯანდაცვის სამინისტროს მივახციო, თქვა, ერთი პატარა ჯგუფი კომისია გამოგზავნა და აი ეს სოფლის ხალხი შეისწავლონ აი ამ 2-3 წელწადში რამდენი სიკვდილიანოა კვირაში ორი გასვენებაა სოფელში და ჩვენ ამას ვაბრალებთ რომ აქედან ვიწამლებით და ვიხოცებით. ორი ადამიანი დაიღუპა ზიქ. ჩვენ ამ სოფელმა ამხელა ის დაკარგა. ესენი მოვნე მილიარდერები გაგდნენ. აი ეგ გზის არ იყოს აქედან თუ გამოიარეთ ეს მონაკვეთი. შუამ დიდი მანქანების დანგრეულია. განარ შეიძლება იმ გზის გაკეთება. წუმა რომ მოვა გაუვალი, გაუვალი მდგომა ვერ გავდივართ გზაზე რომ გავიაროთ. და რას მოვითხოვთ? ჩვენ მოვითხოვთ
რომ აი ეს ეკოლოგია ჩვენ რომ ვიწამლებით რაღაცა მოუხერხონ. ან დახურული წესით იმუშავონ, ან რაღაცა ქნან ამ ხალხსა. წამლის პული არ აქვს ხალხსა. დედმანის ისედაც წეღანაცა თქვიგე რა, ერთი ტოპიკია და ხალხს ამუშავა რა და რაღაცა. იწამალი საიდან იყიდო? ამიტომ შულ კომპანია ამ თქვენი პრობლემების შესახებ ხო ინფორმირებულია და მე კომპენსაციის სახით თუ შემოუთავაზებია? არაფერი არ შემოუთავაზებია. პირიქით აი ხალხს ეუნება, ეგმიწები არ გჭირდება ჩვენაო. თუ გინდა დამუშავე, თუ გინდა უნდა ამუშავე. იმუშავეთ რას გიშლით ჩვენაო. ჩვენ უბრალოდ ერთი მთავრობა იყო. ისე სიაკეთებდა, ახლა მითხო მეორე მთავრობა მოვიდა, გამოსულა, არაფერი არ გამოსულდება. უარესობის ჩვენი ხალხი დარჩება ესე დაჩაგრული. ჩვენ აქ არავინ არაფრად არ აქვს, არავინ არაფრად არ. ჯერ უბრალოდ ტელევიზორში გადაცემა რო არის, ბოლნისამდე გადაცემა და დმანი ცუ ხარაჭა. არამი ყურადღებას არ გვაქვს. შეთა 350 კომლი. მარტო ეს არა. იქიდან ის წავიდან იაღვარდა თელი ის ბაღებიც რო გადაიჭი გადაიჭი. ესა დიდი დმანისი ჩვენი სოფელია. აკრო და აფეთქებენ ხოლმე იქ ფანჯრები ისე ზანზარეს ის წელი ნალესები რამე სუ დასკდა. ნეტა იქ დამოსულიყავდა პირადად ჩემს სახლში. იქაც უნდა წამობძანენ მოსულები არიან კილომეტრია იქ. აი სიცოცხლე აჩენებს იმ სახლა და ეხლა ენგრევა და გაუბედურებულია. აი ეს გადაიღო. აი აჩენე მოატრიალეს. უკულ მოგდა მოგდა. აჰა აი. აი რემენი. თუ ყველა გამხმარია, თუ ყველა ხე აი. აი ეს გამარია. აჰა. სამოდი დაიწყორი ახავა. აჰა, თუ ყველა გამხმარი ხე არის. ცოტა ის დიდია და რა თქმა უნდა. თუ გამხმარი ხე არის. ვერ უკვე როგორ წარია ვიძება. აჰა. აჰა, ეს უკვე ჯერ როგორ ისურია ფოთელი არა აქ და რამ წერია? აჰა, ფოთელი არა, ამა რო ფოთელი გაიკეთოს რა დემართება ქუკვე ხმელია. ფოთელს ვერც გაიკეთებს. თუ ხმელია ფოთელი ის ხე. აგე ის ხეების გადაია. აჰა, იქით გაიკეთე ის ხეები. აგე აგე რა დღეში? ნებისმიერ. აი ის ხე, სულ გამხვარია ვაფშე. მო ვიღაცა თავის თავზე აიღებს, სათა ხალხი გაბოროტებულია. ზოგი 1000-ნაირი დარდი აიღებს თავის თავზე, ვიღაცას დაც გაუბედურავს, როგორც მოხდა სხვა ქვეყნებში. აი ეგ მოხდება ეხა. სოფელი თუ ატყდა და ერთმანეთ აღარავის სიცოცხლე რა ინტერესს. პირადად მე გეტყვით მო რა, საითაც მე რა საქმე გავაკეთე იმ საქმეზე ცხოვრება ისე მიმდის. ისე ხო, არასწორია. ყველას ესე ვარ. არავინ არ ვარ დაკმაყოფილი არც ოჯახურად, არც მატერიალურად, არც არანაირად. არაფერს არ ვითხოვ ჩვენ ამანდა. დახურო წესით ოიცოცხლო ხალხმა. პირველ რიგში ჩემი ჯანმრთელობა მე. მეორე წესის ის ქვიტარია და ედიშე რა. გაიწოვა ხალხი აქედა, პირდაპირ მე ვიყავი მაგის დასწრ რომელსაც არ შემიშვეს მე იქა. გაიწო 400-500 ლარიან ხელფასები გაუფორმა და ის კი წავიდა და ესენი დარჩნენ. დღეს კი აქ ახარიან, მაგრამ მაგას ყრა საქაზრი არა. მოხდება ისეთი რამე, გეუბნებით რომ რაც მოხდა ნორვეგიაშიც კარგად ვიცით რამდენი, აი ეგეთი რამე მოხდება. ხალხი არის ძალიან გაბოროტებული და ღარიბაშიმა კიდე იქიდან 8000-3000 კაცი შეერჩებაო, ისი ფიქროს რომ ამიწებით 10000 კაცი მარაგდებოდა და სჭამდა. ნორვეგიის მაგალითად ძალადობრივი ქმედებები მოხდა. რაც მოხდა ხო ნახეთ? 70 კაცი შეეწირა უბრალო არაფრის გამო. ერთ-ერთი ჩვენი მოქალაქეც ქართველი გოგონა. ეს არის მოსუნთლად უკანონოთ, აი ესა და საწყავი წყალჩეს. აქ ეკლესია, აქ ეკაც ეკლესია კიდე, ეს ეკლესია გარაჟი გახადეს. ეს არ არის სწორი. მიხედვა უნდა ახლა, ის არა, მე იქიდან პოლიცია მოვა აქ მეორე დღეს დაგაშინეს, მე არ პოლიცია მეშინია, არც არაფრის. ანუ ეს თქვენი მხრიდან გაფრთხილებაა, რომ შეიძლება. ჩემი მხრიდან გაფრთხილება, ეს ხალხი არის ძალიან გაღიზებული, უბედურობა მოხდება. ძალიან სერიოზული უბედურობა მოხდება, ვისგან არავინ არ იცის, რომ მოხდება მერე გვიანია და მერე წუხარების გამოთქმის დროს საშობია ჩამოვიდეს და დაალაგოს ხალხი მიხედოს. მიწა მაგ ძმა ვერ დამიმუშავე, ამაზე მეტი არ მაქვს. ერთი ბაღი მაქვს. იქიდან ოტალი ინფორმირ არ არის ეს. ეს ჩანტინა პრემა მოიტანეს, რა ჩანტინა პრემა. კანონიერად ხო თქვენ ტერიტორიაზე მოიპოვეთ ეს შეში? კი, კანონიერად ფაქტურით ოფიციალურად მივედი. გაჩერებული ყავდა ტამოჟინაზე, როგორც წესრიგი გასინჯეს მანქანა ყველაფერი. მე ავდექი მაგ დროსა. დაურეკე მაგან უფროსა, რომ მეთქი მანქანა რატო გააჩერეთ და უწედენ 1000 ლარიან ჯარიმას. ჯარიმიდან მე გამოთავისუფლე მანქანა ვინაიდან იმიტომ, დუმაინსელი კაცი იყო და ჩემი იყო აგე ის ერთი კაცი მუშად ყავდა, ის იყო შოფერი კაცი და მე პატრონი კიდე. და მიზეს ასგეობნებოდი რატო არ გატანდეთ? რატო ჩვენი შეშა იყო. როგორ შეიძლება მანქანა როცა სამი ტამოჟინა ყენია ერთად? ეს გახდა როი სოფლელმა დიდმაისელმა კაცმა დაურეკა რომ მანქანა ტყეში შესული, გააგზე თანამშრომლები ძალიან ბევრი ხავთ ერთმანეთში აქ. კავში და მანქანა, მე მანქანა კი უჯარემოდ გამოვუშვი, მე როარ მისულიყავი. რაღაც 15 წუთში მანქანა გადაყავდა რუსთავში. 1000 ლარიანი იყო. 1000 ლარიანი თავისუფლად იყო. მე რომ მივედი, ოფიციალურად ფაქტურა დაწერილი. არ ეხებათ მაგანთან ცხილაზე იქნებოდა გამოწერი თუ იმაზე, მაგრამ მაშინ გაახილეს თვალი ყო. მაგარი დაინახე, ზოგადად.
იცი რა დაგუმართეს ბატონო ვოდიტა ჩვენ ამ კომპანიამ ჩვენ რა დაგუმართა იცი ეს მიწები დაგვათმობინეს ეს მიწები დაგვათმობინეს დაგვათმობინეს აბა ბიჭო მარ დაგვათმობინეს კაცო სარწყავი მოგვიწვის ეს ხორს მიძავს აგზე ვისაუბროთ დაგვათმობინეს დავზე და ველაპარაკო სარწყავი მოარა დაგვათმობინეს ვარდი სუბაში მიწება ვქირავ ვარ სუბაში ვქირავ ჩვენი სოფელი მიწები ვქირავ და ეს მიწებში აბა უკვე როგორ მიწები დაგვათმობინეს ერთნაირად რატო უნდა მოგვახმაროთ ეს ბიუჯეტის ფული ჩვენ ცოტა რაღაც შეღავათი მოგვეცეს ჩვენ სოფელს რა აი ძალიან კარგი წეღარ ვეღარ მოვასარი რომ მეთქვარო ვერ მოვასარ ფიზიკურად რომ მეთქვარო ძალიან კაი არა ჩამომძანდით და შეგაწუხოთ თქვენი რაიონის პრობლემებია ხო ეხა სოფლის მოსახლეობას აქვს პრობლემები და რადგან ეხა ესია და გაწუხებთ ეს მოსახლეობამ წაგიხსნა თავის პრობლემები რამენაირად იქნებ რაღაცა ჩაერთოთ რაღაცა სამუშაო ჯგუფში ან რაღაცა და მუნიციპალიტეტის მხარდაჭერა იქნება განსაკუთრებულად კარგი ხო თვითონ დმანის დიდი დმანის მოსახლეობა გასტო დაუჭერს მუნიციპალიტეტს. ხარ ძალიან კარგი იქნება. იქნება კონსულტაციები, იქნება თუ გასტო ძალიან კარგი, მაგრამ გასტო პასუხს და მე გააგზელი. მე ახალი ხელმძღვანელობაში ისე არ ვიცნობ სახეზე, ვინ არის და ვინ ვინ ისაა. აა კანდიში რა, ახლა ძველთან მქონდა, ჩემთანაც იყვნენ ადამიანები, საუბარი მქონდა რაღაცა გაყიდებზე, შევაჩერეთ, ათასი რაღაც. ეხლაც მაგას ვამბობ, აქ არაფერი არ გაკეთე. თუ არ დავჭიქი წარმომადგენელი მაგათი ჩვენ მოსახლეობის წარმომადგენელი რაღაცაზე უნდა შევთანხმდეთ. კი, მართალია, მაგრამ თუ RMG გორდონ თავარი არონაიფიკესო თქვენ ხართ მათი წარმომადგენელი თქვენ მაგას როგორ ფიქრობთ? მოსახლეობის წარმომადგენელი. ვარ მოსახლეობის წარმომადგენელი და მოშეულია. თქვენ კი არ ფიქრობთ მაგას, თვითონ ესე ფიქრობთ, რომ ბოლნის დაგებები და მარისის გამოდგენები. აქ არაფერი არ იყიდება ერთი. ერთი არიან ზოგი და ჩვენ ვარ მოსახლეობის ჩეულები და ყველა პრობლემა და ჩვენი პრობლემა. ისე რომ მე არ ვარ. ესე ჯობია დაგვეყოლოს. ხო, მაგას იმიტომ არა ვარ გამგებლო, კიდა თუ არ მე სამართლოს ემსახურები თელ ჩემს ხორბა და სამართლოს. როგორ ზოგი გვერდისა და ერთიანობრივი გამგებლობა. ამიტომ აქვს დგომა ჩემისანზე. მე მეც გამოვარ თუ ვერ მივახცეთ შეთანხმება და ლაპარაკი მე დავდგეთ რა. ხარდაჭერა გვაქვს ამ კაცს. სიტყვა სიტყვა. კაცო, ჩვენ თარა ვარ ჩამოყალიბებული და ზოგი არ თასავს. ჩამოყალიბებული არ უყალიბდება. არ შეიძლება რა ეს. ყველა ჩვენ რაღაცა მე იქნა შენაირად როგორც ეკოლოგი ზარალდები და პლუს ამას მე იმხელა 25 მიასედი მიწა ისე მიგდია 6 წელი ვენი პოზიცია უნდა იყოს ერთიანი ყველა ჩვენ მინდა სიცოცხლე და ჯანმრთელობა ზო ანარჩენი ფასეული არ არის არაფერი მე ამაზე ნინო, კარგი, დაბა გაიხარეთ. და ყველა სიკეთე იყავით. რა შეხდება? კაი ახალგაზრდებს გისურვებთ ძვე. კარგად იყავით.